Am ერიოდებში რატომ რაც შემოვიდეს უკვე ნარევში ბიჭებში მაგალითად ზელთმიანობა ზელთმიანობა ისე კი არა რომ დაუშვათ რაღაცა საწმუნოებში და არ და მონდაზე და რაღაცა და მე აქ თანერად მე კიკინები დავიან და ნატურალურად რაღაცა გადახრები ვიტყობს მამაკაცებს რო შეხედა ბიჭებს მე ამიდან და ხალური თვისებების მიმდებარე კიბიან ვიდრე კაცების კაცურთვისების იმიტომ რომ მეთმა მამაკაცად შექმნა და დედაკაცად ხო ბოგონები არიან და მიდრეკილი არიან განსაკუთრებით ეს ერთსულია რომ ჩაიცვენ ეს ეგეთ მეძეთი შარვალს აყენებენ და მეორე თუ მოწმუნებ ჩაიცვა შარვალს თლათ უფრო მეტად სიმაღლეთ და რაღაცა ეს ზედმეტი მოძე მეორე რა და თუ ჩაიცვენ კაბა დაეკენია რა ქედა ეკლესიასაც შეიძლება თარერიდებიან მოტკეცილი კაბები და ასეთი რაღაცები თავზე გამიშლას ვისაც აი ეს თემანდელ ძიროზე ვიტყვი რომ პირები არ მოსაუბრს რომ წარმოვიდგინეთ ჯერ ერთი რომ მე შედათ მყავს ეს ადგილს მოყალა რომ მალაკი ამბობს რომ მოვავლენ ჩემს ილიაზე ენოსათა მამაშვილთა გულები შეარიგოს მამაშვილთა გულები ნიშნავს რომ ერთგვარად შვილები გადაუხრვენ მამის გზას ეს სხვაგან გაგებაც არის მაგრამ ერთ-ერთი ახალი დანაშაულება ის შეხედოთ ну дрованная ситуация, когдасац ай ам ден ма информациюна царо, ай როგორც пасмида андреяса обстерио бавшеби наадрева давердебиан. да, когдасац эс არის დაბერება, რომ ამდენი патара бавшия უკვე თეთრი სიგძია და ტელეფონი უკრია ხელში, პატონი და ბატონი არაფავს არებნი, რომ გააკონტროლოს ეს ბავში საჩირის ვიდა და მიგუმეთ ძალიან შემთხვევებიც არის, რომ თვითკვლელობებით საკიდან თავდება და ბავშვები უკვე შმაგი პიდაგი უკვე ესაუბრება ამ ინტერნეტების სახით ესა უთავოლო მშობლების და არაყურადებების მისცემა ჩვენ შვილებზე ესა ეს დემოკრატიის შედეგი და მეორე ეს არის რომ ბავშვები გონება ვეღარ იტევდნენ ხდება გადაცვა მისი წმინდა წერილი შეგვიწერია რომ ნუ მიიღებ ეს ნიშნავს ჯერ არისო ადამიანებმა მზად იმის რომ შემეცების ის ნაკი მიიღო და როდესაც უკვე მივიდოდა იმ როზე მე მეთი მიცემდა ნებას და შემეცება უკვე მათთვის უკვე დასაცემი აღარ იქნებოდა ასია შემოხალხო თუ კი 64-ში იყო მაგალითად ეს ნიშნავს როდესაც ამისვისაც იყო გააცილებელი შემეცების ხე რომ ნიუს გაფსებული პავით ვითარცა მაგრამ მეშმა კი ეს ასიცფერები თუ სიმართლის სახით შემოვიდა და ადამიანის ძველი კაცობრიობა მუდმა დასა ამიტომ არის რომ დღესაც რო შეხედავ ეს თქმარება არის ორეთ არაკნა თავისა შენისა კერპი წერია არცხა უცხოთა სხვათა შედათ შვილები აიძულებენ შვილებს მე მინახავს მაგალითად ბავშვი არ უნდა და უზმო ჩაცმა და ხურა მაგრამ ბავშვი კი არა მინახავს მეუღლე მეუბნებოდა მაგალითად რომ შემიყვა შემეხანო თუ შეკასო იმას უნდა რომ აი მოტკეცილი შარვალი მეცეს მოკოლი კაბა მეცეს და ასეთ რაღაცა ჯო არმი და მე ეს არის ასეთი კატეგორიები შეიძლება პირიქითაც იყოს და ატომღა სამომიჭუტები და ზუსტად დავით მეფსალმუნის ცხოვრება სადაც ოგასოს სოლომო ეგრავია დავითი და მისი შვილი ეგი აბესალომი აბესალომი თავის თმებით იყო მოხიბლული და თმა გაშლილდა ეს დადიოდა და იმ თმამ დაღუპა აბესალომი აბესალომი აღუდგა მამას. აი რა ხდება რომ შენ ოდესაც იწખებ შენ წეს ჩვეულებისგან წასვლას, იმიტომ რომ ზეულათმაში კი იყო მაგათად აზარეულობა, მაგრამ აზარეულობა თავის აზარი ხონდა, მაგრამ ეს აზარეულობა გადაიტანა უკვე ფიზიკურ ხიბლში. და გადაიტანა ის არის რომ აი იმ თმებმა და იმ ხიბლმა დაღუპა, რო თმები ჩამოეკიდა ისე რომ მიწამაც არ მეღოდა ზეცაც და ისე დაისაჯა მამის წინამძღვრი. ასეც არის ეს რომ ჩვენი ის წმინდანები, ჩვენი წინაპრები, ყველანი რომელიც ჩვენ ზეგოცულობენ და რომელიც ჩვენ მოგვიტანა ასე პატარა მცირე ერი აი ამ ხელადი ოკეანეს გარშემო სადაც შემოსული ყავს ასე ასე გულშემოება სხვადასხვა პროგრამები და გვებრძოლნენ ანჯავდნენ ათა მაგრამ მათმა სისხლდა თავისი თავდადებით ჩვენ უნდა შემოვიტანოთ ჩვენ ენა ჩვენი სარწმუნოება
ჩვენი მამული ამიტომ ჩვენ სინი ყოველთვის ოქროს გედევას პასუხს ამიტომ ჩვენ მოხდო აი ესეთი უძნო ჩასმა დახურვა ხშირად რომელსაც ჩვენ ყურადღება წარმოქმნით შეიძლება არის რომ თუ კიდო ღმერთ უყვარს ის ოჯახი და ვიღაცა პასუხობა მოძველი ან ავანტყოფები განსაცდელები ბევრ რაღაცები ედებათ და უგნურების სული ის არის რომ შესაძს მიუთითებს ადამიანი ადამიანს რა ისე მეტო გემორთება არ გინდა ეს უიშვიათ უზნო ჩასმა დახურვა მე ვინახავს მაგალითად ადამიანთა ერთ უნდა საგაჩვენი დედები რომ არიან ხო ხალს კონდა შეხო რომ უცბად მანდილს უკან დაძრო და თვის უცბად შეცხონია და ამო ახლა თავზე თმაზე დახურვაზე კი არა ოდიში და კაბა აღარაც შეცდან ზეგაც და ასია მამაკაცების რომ პირველი დაცემა დაიწყო კაცისა მე ასე ვთქვია მას იმიტომ რომ კაცმა რა ევრო ასე ვთქვა ევროპული აზროვნები შეიგო და ევროპაში რაც დაეცა სულიწმინდის მარმოსილება წაერთვა ეკლესიას ამან შემოვიდა და უკვე გაშიშვლება კაცის თემა მე ეს ჩვენ ხალხი რომელიც ყოველთვის ისა და ამ აბიტიფრე შემოსული და ეს მე მომხდარ კიდე როცა მართლმადიდებლური იყო ყველა სამბოლო დასი თითქმის ერი და ფერი არ განსხვავდებოდა ერთმანეთს ისეთი ჩაცმა დახურვა ჰქონდა და ისეთი აღზრდა იყო ხო და აი ამ დაცემულობამ გამოიწვია ეს შედეგი და ეს როცა მე ფიქრობ ჩემმა ხობებმა ცაგერის მუზეუმიდან მეოცე საუკუნის დასაწყისი იყო ჩხუტების ეკლესიას გადაღებული ხუნდა ლეჩხუმებს სურათი ხვედი ქონდათ ისე სოყოლა ჩამბული და მის სურიკუნი მაქსიმეზე და ევედრებოდნენ წმინდა მაქსიმე და ილია თესმიტებს ასე სურათზე ასე აწერა რომ წმინდები გვალვა იყო და ესე წვია მოსულიყო და სოყოლა როგორ ნახა სოყოლა კაბოსნები იყო კაბოსნები ანუ კაბა ანუ ჩოხა ახალოხი ესა ერთის ადამიანები იყო სამბურგასიკენი და სოყოლას ისმის წვერი ემუსა და ერთის ადამიანები ასე ჩაცმა დახურვისაც როგორც იმისა ეს არ იყო ესეთი პერიოდი როდესაც საქართველოში სულიერობა წინავდა მაგრამ მე ამ ცივილიზაციამ ასე როდესაც მიზახით აი ესე წარმოიქცია ადამიანში ჯერ კაცის ხომარება რომ მართლობა დააკარგა სულიერი თუ მართლობა არ ნიშნავს რომ ფიქრი გაუმართ მართლობა ნიშნავს რომ როგორც კარგი ცხენი გრძნობს მხედარი სიძლიერეს და თუ ძლიერია მხედარი და აღურდა სათავეს თავზე იცის მხედარ მას სად უნდა გააჭიროს ამ და შეაჭიროს ამ და მოახდინოს რომ თორა ხრამში გადაჭიხოს ასე არის დედაკაცისთვის ერთმა და დედაკაცი ასური თვისება მოსწონს კაცში ამიტომ ჩემო ხალხო რომ თორსა იგრევა კაცის შინაგანი სულიერი მდგომარეობა ვერა იწყება ოჯახის გრემა. თორსა კაცი ვერ მართავს და კაცის როლს ანიჭებს დედაკაცს. ამიტომაც ეს რო ასე მონათა ბაზარზე გაიყავა ჩვენი დედები და დები, რომლებიც მართლა ჩვარცმულები არიან. ძალიან ბევრი მე ვიცი რომ თავისი ნებით ამსასვლა იტანჯებიან, მაგრამ იძულებული ხდებიან, რომ იქ არიან, იმის გამო რომ უთავბოლოები გამოდიან კაცები. უთავბოლოების სიტყვა ის მნიშვნელობით რომ ადამიანი კაცი ამაგაც მაშინ ხარ მართლაც თის ხატიდან მე მიმსგავსი როდესაც ხარ ეკლესიური ანუ როდესაც შენ ქრისტესა გავთანაზიერება ბონებით პროცესში მინდა წერილით თავს აბზნობული ცირო პრო ეკლესიურად იცხოვრო ცირო პრო დაიცვა უჯახში წმინდე ამიტომ არის რომ ასეთებს უსმენს მეთი და როცა მეთი გასანა მას სოფელი ვერ ცხრილობს და როცა ადამიანს ღმერთი არ უნდა ზედაპირულად უნდა და ფაზი გაახსენდება თანდახან ხაზმეში ამიტომ არის რომ მე ოჯახი იცხრილება მიდროით დედაკაცის ვერ კაჩავს მე ზოგჯერ არის ფანჯო თუ დედაკაცი გალეზიდან გამიშთა ისე კიდევ რაღაცას აცებს მაგრამ ამიტომ რო ეს გასაჭირი მოდის მე ოჯახებზე 1000 სხვადასხვა სახის დაავადებებით და კიდევ რომ ეს ამოწყობილი შეიძლება ხდება ჩვენი გამოსაფრთხილებლად უნდა მივხვდეთ უგნურია ჩვენ ადამიანები საფარებას წერია შენ მაშულმა რომ მოგცე გითხრას რომ თევზი მომეცი ფოლს ვარ მიცემ ყა ფოლს ასე ფას ვარ მიცემ და უგნურო შენ თუ
იცი რომ შენი შვილთან მიცემავ როგორც უნდა მითუმეტეს მამაზე ციერი შენი თუკის ხოლთო რავა მიგატოვებს მაგრამ არა ჩვენ ერთით ამას ვამბობთ საქმე სხვაო ფენით აკეთავართ საქმე სხვაო როგორც ესაი ამბობს ხოლო ხოლო ფენით გადიდებენო ხოლო ხული სხვაგან არის მათიოს ეგი ამიტომ არის რომ ჩვენ შეიძლება უნდა ვეცადოთ რომ ჩვენ თავს ვებძებოთ ჩვენ არ ეკეთებს რომ თორის გარეშე იყოს აკონტროლება რამდენიმე ის ვეცადოთ ჩვენ შულ მომოს აი შესწორებას რო შესწორება ამდე გავაკეთოთ ხიბლურად მე მინახი ხანდახან ჩვენში არ ვიცი ჩემ თავში და ვიცი რომ აკ ასე რატო გაცი უნდა რატო გაცვია აშილება თუნდაც ახალი ახალი ნახე რა მომისმენია და სტორიც არის ახალი მოსულიც რო დაინახო ვინმე არის ის შენ და მაპატიე და ცოტა ფინძურა თავშია თუნდაც მოკლე აბა შარვალიაც შე თავსან მამაკაცი თუნდაც შორტი შემოვიდეს ხო არ უნდა მივარდე და მიჩი შემაგე ამ არანა თუ არ გაქვს იმის ნიჭი სიყვარული და ჩუმა და სიყვარული მორიდებულა თავში არაზომ რამის ოეფერო ჩუმა რაღაცამე და ხო არ გეწყინება ჩუმა რაღაცა და ეთყვი და სიყვარული მიუგეთ ის მიგეთ მიიღეთ და უფრო მეტად შეგიყვარეთ და რაღაც მარა შეიძლება მე მინახავ რომ აი თუ ქუჩაში და თუ ხოლმე ასე ხილ რაღაცა ის რაკუაცია და ამ დროს იქ როა ეჩხობებიან თავის ოჯახს წევრებს ვარეს აკეთებს ოჯახს მე ამ და თუ არა და მის ოჯახს წევრებს ხიბული მე მის ოჯახს წევრები ასებს იმ ბოროტებას ოჯახში ამიტომ სიყვარულს ეს იმხელა ძალავ და თანდაბლობას ეს როგორი სიყვარული თუ თანდაბალი ხარ თუ თანდაბალი ხარ ნუ სიყვარული ხარ კიდევ სიგელ ახალი გაგაჩინე შენს ის ამიტომ მეეცადეთ ყველაფერში რომ ერთმანეს სწორი მითითება არ მისცეს ფაქტორო თავშოთ მე მოძღორმა აი გასაკუთრებით დედისტორდა დედები ვარია ჩემი ნათელი არის აგეთაბატონია თქვენ ხართ ხო ვინც არის და კენ შენს გარდაუშვათ ვინც დედისტორა ხართ იმ ადამიან ბავშვებისათვის ხო როდესაც შეხედავთ გოგო არის და თქვენ თქვენ ხო გაუშვათ ხილათ თქვენ ხალხი არ გინდა ყველა მასალებელი გაქვთ ეს სიყვარული თუ აღძრავს გული ჩუმად მიდის სიყვარული ცალკე უთხარი გადიახლავს მოეთქო რაღაცა შურო არის და ასეთი დაუშვათ შაცმა და ხო მოიფედე იმიტომ რომ აშილება ეს ეკლესია თვისახლია ამაკაცი დაუშვათ ამასეთ ქუჩაში დაინახავ შენ სისტაპონსიდან დაიწყე სხვაში ვერიდე მაინც იმიტომ რომ სოლომონი ამბობს რომ ბრძენია მხედრი უმშენშვი იმიტომ რომ თუ გიხედავ რომ ადამიანში სიმნის სული არ არის და შეეშვი ვერ გამიგებს ის ამის და პირიქით უკვე პროცესს მოიწევთ იმიტომ რომ კიდევ მეუბნებით რომ დღეს ისეთი რთული პროცესია სხვისი და ჩვენი შვილების არ და განათლება გუჭირს იმიტომ რომ თავიდანვე რაღაცა დაუშვით შეცდომა და მიუშვით ეს თავის პროცესებში და რო ჩამოშურდება უკვე ეკლესიას ეს ძალიან ძნელად არის უკვე და ძალიან თავის ნარწყებს დაუბრუნდება ეს უფრო მეტად საშიში არის ორმაგი მშობლი მალე ჭირდება ჩვენ მშობლებს და უშოთ რომ მასე ვიბუცოთ ცერემონიით აი როგორც ნედარი აღმოსილეს დედა იყო ასეთები რომ ვერც საადებს რომ თარგიდა ძალიან მოერიდეთ მაგორც არ უნდა იყოს შულებზე აუგის თანს მე მაგათაც სულ მაგ ჩემ შულებთან ბევრთან ამასაყვა და შულებმა ჩუქია და შვიდა გამოვიდა და ნაგვაგინე ვამპირი შობლზე ეს პესაბულები ხოდა როცა შულზე ამას დაიწყებ შულსაც ხზრავ შენ შეძინავდეს ამას მე მომისმინე ათონის მომების ეგრელი და ბევრი რაღაცები ესა უძინესი ადამიანები მოს აი და მომისმინე შეიძლება თმათა ზოგჯერ არის აი მაგათ მოიყვანენ მაგალითად რომ აი ჩავარდა შული ძალიან დიდ განსაცდელს და მიაბდო ამა და თქვენ და მომშორდი ამა როგორ ჩაიდინე ავიდა და დამწვარ ჯუღარი გააკეთა თავი ჩამოეკიდა და მასთან და ვის დაატყდავ ეს ორმაგი ძანსაში ისევე ჩმობებს და შე რა უნდა მოხდეს რომ მოხდება შენ დამწვარდე ჯუღარი და ეშმაკს ხარგი არ დაიდა ვის უნდა იყოს შობები ხარ თუ თუმეტეს სულიერი მოძვარი ხარ ასე უფრო მეტი მოფერება უნდა მე თუ კიდე ცოტას კი არ მომეკერე პიროვნებაზე მომეკერე და სიყვარული და ეცადო რომ მოვიყო ძალიან ბევრი მაგალითი ამის რომ ოდესაც უწოდავ და ისე უწოდავ წერსა უსურებ კაცო ბევრი შემთხვევები სასურველია სიყო ბერი იყო და სულოც ადამიანს და მე იმასთან დაეცა მე რომ მოგლა კიდევაც და ვიდეოდა და ბერი სულიც მე მარტო გაემრავნე
ხანდა გამას და მე პოლელიც იყო მეძავიც იყო ყველაფერი მე ესე დადა და ბოლოს იმდა სიმონში მოიყვანა რომ ისევე დაეყოდა და ბოლოს სიგნიფიკანტ მაინც ქონების ზაზე დააყენა აი სიყოვით მიდგომა მე შეიძლება გააკეთოს აბა ნახეთში როგორ ფილმავით ეს როგორ გამედა შემკვლელში ასეთო შეიძლება ისეთ არა ყველა ადამიანი დაგეცოდებოდეს კიდევ რომ თქო თუ თქვენ არ დაგიცდიათ თქვენ თავზე ცოდვა მაგის შეფება შეიძლება ერთი ან ბრმა ხარ ვიდრე იმ დაცხრობაში ყოველ ეს არ შეიძლება ადამიანს რო აქვს და ვერ იხედები ეთქობაში თავს ამბა ძალიან აი სიმრავლე უკვე ფალეცი მიმოს გადაგიდა რომ ხოლმე სხვაში ეძი აი ამ პოდკასტის წარმოადგენელი ხარ ამბა ყველა ადამიანს ორი შულები მოთ რო არა მერტი და მერტი მოარგულთა როდეს 730-ში ჩვენ დღეში ჩავედინეთ სულს ამით ვაფშე და ასაკუთრებით დედაკაცებს ემართება ეს რომ შესაძაც ასეში მე აღარ ამაქ ცოდვა მე არ ვიცი რა ცოდვა მე რომ მიუდგები ცოდვის მეტია და ზოგჯერ მალავი ხოლმე დათანცე რაღაცები ეს იმიტომ საუბრობ ძალიან საყვარელი მდგომარეობა მოდის ნებერდა ჩვენ მოვათავვაში და ეცადეთ კიდევ გულში თუ არ გავთ ნიჭი მითითების პოსიბოთ უთხრათ შეეშვით ვისაც აქვს ეს და ღმერთი აღაზავს ეკლესიაში და სხვა სხვა შემოვაგის ეკლესიაში და არ დაუხოთ უხეშად მოიფერეთ წნა რა თქმა უნდა ელაბარებდა ხალხთან ერთად ვიღაცასთან ერთადაც არ უნდა იყოთ ეს ხოდა ეს შეიძლება სიყვარული და შულო და თქვა ასეთ რაღაცებს მოსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რომ ვინც ახლობელი ხარ და მშობელსაც არის ხარ და ხო მშობელს არის ვისაც თვითონ გულწმინდა ზოგადად ადამიანი იმას არის ეს როდესაც მის შურზე მოვიწყო ინტერნეტ ქსელებს ნახავ ზოგჯერ ნახავ ალბათ რაც არ დაახლა შეიძლება თუ მარა უცხო შევწვა ოლიგარქის და მაგას რეგულია და იმით კი არა დასაქმებულ თუ აქ შევიდა რომ თამე ლიტერატურა და წმინდა წერილები არა თავისი კერები თავის თავი ხან ამ პოზიციაშია ხან იმ პოზიციაშია ხან ასე დომითა ხან ისე დომითა ზოგჯერ ნიტოპრომ შენი სისტაპორცია თუმცა უნდა იყოს ყველა ფერს უნდა როეთ აიღე რა დგინდა ეს არ ყარა ისედაც რომ ვერავა დაალაგებული და გაგაიცინება ანგელოზივი დაუშვათ მარშელობა სანაგროს სურშულობა და ან სამეძაურო და ანიმალებს დაგიდებ თავისი ფერზე რომ დაგიდება საიდან როგორც ესა ჩვენი პროცესი ამიტომ ძალიან გაუხილეთ ეხლა აღდოთ რომ თამა გაგაძლიერებთ და ვეცადოთ რომ ჩვენს შვილიშვილები იქნება, შვილები იქნება თუ ახლობლები, თუ კი შეგვიძლია ვიცოთ სიყვარული. ყველა უნდა შევხედოთ. აშ ჩუმა დაგეკიდა იმისთვის, რომ ადამიანებს. როცა ძალიან დიდი მაგრამ არის. ხარ მეტად